მოგესალმებით ჩემი არხის გამომწერებო და არამარტო გამომწერებო, ახალგაზრდა გროვერებო. მოგლედ ისევ და ისევ სოფელში, ისევ და ისევ სუფთაჰაერზე, ისევ და ისევ ბუნებაში და ბუნებასთან ახლოს, რასაც ყველას გირჩევ. და ჩემი ჩამოსვლის მიზეზ კეთყვით რა. ბევრი კითხვები იყო, მეკითხებიან, ანუ როგორ ანაირად დავიცვათ მცენარეო და ახლა ესეთი რაღაცა ორიგინალური ხერხი ვნახე აგერ ჩემს მეგობართან. ეს ორიგინალურად აქვს ეს ყველაფერი მოფიქრებული, ანუ რაღაც ფრინველები, შინაური ფრინველებისგან რო არ დაზიანდეს, ცხოველებისგან რო არ დაზიანდეს, აი ამას გიჩვენებ ყველაფერს ზემედეოში, ანუ როგორ და რანაირად ხდება ეს ყველაფერი დაცვა. მოკლედ, ვისაც გაინტერესებთ, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. აი ასე ხდება ფრინველებისგან დაცვა. აი ეს ჯოხები აქვს ირგულები, ჩარჭობილი. ну все наверное хорошо это ну кадамби როდესაც ახალი გადარგულია და რა დროს უკეთდება აი ეს როდესაც ახალი გადარგულია მცენარე მაშინ აი ეს მიწა როდესაც ამოტრიალებულია მოყვება მას ხან ჭიაყელა ხან რაღაც ხან რაღაც ესეთი რაღაცები და ბევრი რაღაც ესეთი მიწის ცხოველები რომელიც ძალიან უყვარს აი ამ შინაურ ფრინველებს და ესენი კიდევ როგორც გამოჩნდება აი ამ საშუალება არაყოვნებენ და ფრიან ძიეს და მოკლედ შეიძლება ვაბჯერ დააწვინონ კიდეს და გააფუჭონ საერთოდ მცენარე. ვისაც არ აქვს საშუალება კეთდება სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება გაკეთდეს, შეიძლება გაკეთდეს ბადით, შეიძლება გაკეთდეს რა ვიცი, აბა რასაც მოიფიქრებ იმისთანაც რომ აი ძირთან არ მივიდეს და სანამ ძალას მოიკრებს მანამ ცოტა რაღაც ისეთნაირად რომ დასული იყოს და შემდეგ უკვე ცოტასო წამოიზრდება და ახლობით 1 მეტრს რო გადაცდება, უკვე მე რანაირი საშიშროება არ არსებობს და მაგას უკვე ქათამი ვერაფერს ვერ უზამს. ხო და მოკლედ რა, ჩემო გარგებო, თუ გინდა დაიცვა თქვენი მცენარე, გააკეთეთ აი ესეთი რაღაცა თავიდან, თუ იმის გარანტია რა გაქვთ რომ ქათამი არ შევან რაღაც, და თუ დაუშვათ ესეთი ადგილი არის რომ შესაძლებელია ან რაღაც სხვა დიდი რაღაც ან ცხოველი შევიდეს, მაშინ იქ საერთოდ არ დაგვაჯობია, იმიტომ რომ მას ცხოველი ცხოველს კი არა, რა ვიცი, მას გადაჭამს ყველაფრიანად. ო მოგლედ, ვისაც გაინტერესებთ, ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები, არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება და გავიწყდეთ.